ზოგიერთ ბენზინგასამართ სადგურზე საწვავის ფასმა 4 ლარს მიაღწია. ბოლო 3 დღეში საწვავი 6-დან 20 თეთრამდე გაძვირდა. ამის შესახებ ბიზნეს პრეს ნიუსი წერს. საწვავზე ფასის მატების ტენდენცია დაახლოებით 1 თვეა დაიწყო. მიზეზი ჰორმუზის სრუტის ბლოკირებაა. საწვავის გაძვირების გამო გაიზარდა მგზავრობის საფასურიც. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტისკენ მიმავალი ავტობუსების მგზავრობის ფასი 25 ლარის ნაცვლად 30 ლარი გახდა. მარტში წლიურად პურპროდუქტები და ხორცი თითქმის 10%-ით გაძვირდა. ამის შესახებ საქსტატის ოფიციალურ მონაცემებში წერია. სურსათის სექტორში ფასები წლიურ ჭრილში 7.5%-ით არის გაზრდილი. ფასები მომატებულია თითქმის ყველა სახის პროდუქტზე. უფრო დიდი გამოწვევა ემოციურად დაზიანებული ადამიანების მხრივ გვაქვს და არა მიუსაფარი ძაღლების. ასე ეხმაურება პაპუაშვილი მოქალაქეების პროტესტს, რომლებიც მიუსაფარ ცხოველებზე სათანადო ზრუნვას ითხოვენ. გუშინ თბილისის ცხოველთა თავშესაფართან მისულები მათ მიერ მიკედლებული ძაღლების ნახვასა და დაბრუნებას მოითხოვდნენ. პაპუაშვილი ამ პროტესტსაც ოპოზიციას უკავშირებს და ამბობს, რომ მათი ქცევა ყოველგვარ ადეკვატურობას არის აცდენილი. მესამე საათია წმინდა სინოდი პატრიარქის არჩევნების საორგანიზაციო საკითხებს განიხილავს. დღევანდელ ხდომაზე არ დასახელდებიან პატრიარქობის კანდიდატები, თუმცა შეკრების დასრულების შემდეგ სავარაუდოდ ცნობილი გახდება პატრიარქობის კანდიდატების ასაკსა და განათლებასთან დაკავშირებული დეტალები.